ასეთ აი ეს უბანი და ეს ფასი არ მოწყობს რაღაც ესეთი ვარიანტია და ხო და ერეკლე რას გეუბნებოდი ხა ვინმე მე უფროსოს არ შემიძლია რა და იმიტომაც წამოვედი ბანკიდან ხა დავიწყებ ჩემ ბიზნეს რამენად დავფუნდდებ იცი რა ნულიდან დაიწყო აბრამოვიჩმა მაგრამ ბარსელონას მეპატრონეა ჩელსი ალბათ ხა რა რომ მოინდომოს ბარსელონაში ვერ გახდება კი ალბათ გახდება აი იცით აი ეს ვარიანტი მე მგონი რაღაც ნორმალურია და რაფასი არის აკვადრატული ამ უბანში კვადრატული 1100 ერეკლე აა 1100 მე მგონი ნორმალურია რა ხარ ой მანანა მოხვედი რატო დააგვიანე რა ვიცი სიმათი არ მეყოფა ეხლა აქ ამა დაიწეს. სადიპომი ხოლმე ასეთ ადგილებს. დერეფანში სიბნელეა, ლიფტი არ მუშაობს, ხელების ცეცები ძლივს ამოვედი. არცეთი პრეტენზიული მეუღლე არ ვიქნები. აი მათი არის ვარიანტია რა, ისეთი კარგი უბანიც არის და ნორმალური ფასია რა. შემოდი. აი ეს თამარია. გამარჯობა. გამარჯობა გენოცალიო. ერთი წუთი. ამა რას ამბობდით? აი ამ უბანში რა ფასია? 1100-ია რა. 1300. გაჭირდა გენაცვალე. ფუცუჩი ესე როგორ გაძვირდა? აი ესე გაძვირდა და საერთოდ ტიკეტებით ეხლა ჩვენ მუშაობას წვეთ ტიკეტები. ეხლა? ხო, აი ეხლა 4-ის ნახევარზე. ვერ გავიგე? ვერ გავიგე, ნუ გავიგე, რა ქნა ეხლა მე? კარგი, მაშინ წავიდეთ, мама. აბა, ძანდებოდეთ. ერეკლე, 1100.